საქართველოს სამშობლო გვიხმობს. ახლა მართებს ერს გონიერება, დავივიწყოთ ურთიერ წენა, დაპირისპირება, შევიკრათ ერთ მუჭად, გავერთიანდეთ და ვისნათ ჩვენი მამული წლის პლანჭებიდან. ჩვენ შთამომავლობას დაუტოვოთ სამშობლო, რათა ღირსეულად იცხოვრონ მათ წინაპრების ამ დალოცულ მიწაზე. ამისთვის გეძახი, ამისთვის გეპატიჟები, გიხმობთ სრულიად საქართველოს ხსნის ეროვნული ფრონტის განახლებულ ყრილობაზე. 2022 წლის 29 მაისს დღის 2 საათზე მოგძანდით, გელით, ერთად გადავარჩინოთ სამშობლო.